მოგესალმებით, ეს BMG სამინდის პროგნოზია, რომელსაც გარემოს ეროვნული სააგენტოს მონაცემებზე დაყრდნობით მე, ანა ელიკაშვილი წარმოგიდგენთ. 24 მარტს სრულიად საქართველოში დროგამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს. დასავლეთ საქართველოში ჰაერი დღისით +19 გრადუსამდე გათბება, მთიან რაიონებში +15 გრადუსი იქნება. რაც შეეხება აღმოსავლეთ საქართველოს, ასევე +15 გრადუსს უნდა ველოდოთ, მთიან რაიონებში +12. რუსთავში +18, მარნეულში +15, თელავში კი +14 გრადუსია მოსალოდნელი, სიღნაღში +15, ომალოში +12 გრადუსი, ლაგოდეხში +5, ცხინვალსა და გორში +14 გრადუსია მოსალოდნელი. სტეფანწმინდაში +1, ბაკურიანში +2 გრადუსი ფიქსირდება, გუდაურში კი +3. +12 გრადუსია მოსალოდნელი ბორჯომში, ხოლო +10 ახალციხეში. რაც შეეხება დასავლეთ საქართველოს ქალაქებს, ქუთაისში +18, ბათუმში +15, ფოთში +16, სოხუმში +14, ზუგდიდში კი +18, ქობულეთში +15 გრადუსი ფიქსირდება, ანაკლიაში +16, ოზურგეთში კი ასევე +15 გრადუსი. რაც შეეხება დედაქალაქს, თბილისში ჰაერი +16 გრადუსამდე გათბება. ასეთი გახლდათ ამინდის პროგნოზი საქართველოში 24 მარტისთვის. დარჩით BMG-ზე და თვალყური ადევნეთ ყველაზე საქმიან ამინდის პროგნოზს, რომელსაც მთის წყალთან ერთად წარმოგიდგენთ.